სიტყვა შუმი არის ძველი ქართული სიტყვა და ნიშნავს ნამდვილ გამომზავებელ სარიტუალო ღვინოს. ჩვენი კომპანია ორიენტირებულია ხარისხზე და ხარისხზე მუშაობა ეწყება ვენახიდან. კომპანიას ყველა, თითქმის ყველა ადგილწარმოშობის მიკროზონაში გააჩნია საკუთარი ვენახები, რაც არის მუკუზანი, წინანდალი, ნაფარეული, ქიძმარაულის ზონა, ახაშენი, დასავლეთ საქართველო, რაც გვაძლევს ყოველთვის იმის საშუალებას, რომ ვაწარმოოთ მაღალხარისხიანი ღვინოები. საკოლექციო ვენახი საკმაოდ მდიდარი ვენახია. არსებული 430 ქართული აბორიგენული ჯიშიდან საკოლექციო ვენახში გაგვაშნია 327 ჯიში და ასევე 105 უცხოური.